რა კვალი დატოვეთ ქართულ რაგბიში? ეხა უკვე არ ვიცი. არ ვიცი რა. ეს ჩემი ლეგასი მემკვიდრეობა, რა ამ ესეთი თავგანწირვით რო ვიყავი მთელი ეს, აი ყველაფერი რაღაცა კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა რა. თავგამოდებით ვიშრომე და ისა, რაც უნდა დარჩენილიყო ლამაზი ასოებით, დამახინჯდა ეგ ასოები რა. აი ნეტა რამე ტრავმა მომსწოდა რა. ისეთი რომ აი ვეღარ გამიარა ფეხზე მერჩივნა. სახელი არ შემელახებოდა არაფრით და ეხა მაინც აი სადღაც ვიღაცისთვის ასახქმნელად რო დარჩება, რომ აი დოპინგ სკანდალის გამო კარიერას თავი დაანება, ძალიან სამწუხარო არის რა. არ ეკუთვნოდა ჩემ გავლილ გზას ეგეთი დასასრული ნაღდად რა. მე ვთვლი რომ არ ეკუთვნოდა, იმიტომ რომ ჩემი ლეგასი და მემკვიდრეობა აღმოჩნდა, რომ ყოფილა ისეთ რამეში, რაზეც არ მიფიქრია აქამდე რა. ჩემთვის ეხლა ბიჭები ეს ამბავიც კარნახობს და ამბ ყვება, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ხალხი არის რა, ეს ნაკრების ბიჭები ზოგადად რა, ჩემი ეს ძმაკაცები და ეგ ტიპი ვარ რა, ძმაკაცების და შინ ახლობლების ადამიანი მაგათთვის ვარ, ვთვლი რომ ზოგადად ცხოვრება ეგრე არის რა. ადამიანები ჩვენი თავისთვის არ ვარსებობთ, სხვებისთვის ვარსებობთ, ეგრე მგონია რა. თურმე მე როგორც მიყვარდა, მიყვარს ეს ხალხი და ეს ბიჭები და ეს ჩემი გუნდი და ეს ჩვენ ერთმანეთს, თურმე იმათაც ეგრე მაგრა უყვარვარ, იმიტომ რომ განიცადეს რა. დღემდე განიცდიან და დღემდე რაღაც მომენტში მელოდებიან. არ ვიცი ხა ეგ რამდენად მოხდება, მაგრამ და მაბედნიერებს ეგ ფაქტი რა, რომ ეგ ყველაზე მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, რომ ეგ იყო.